Thank you.
YouTube-ზე ავტვირთავ დღეს. დღესვე ავტვირთავ YouTube-ს. მაშინო მიქცა. დი ხო არ ჩვენ დიდი ათის გვერდი. ხო. Ama güzel bir şey yapmış. Ama güzel bir şey yapmış.
მიგმები, შედი. ამისფერი, ხო? თუ შევიდე. ევანი ვარ, შევიდე. აა! საცადე იგი. Come on.
Thank you.
Idați. Yeah.
მოვიდეს ამ მე. აი გაგა მიდი. Thank you.
Vai, que vicuna. Thank you.
თვითონ არ ამა. არა, მე თვითონ Thank you.